ამა დაიწყო ტასო მდილის ვარჯიშები. დღეს 1 იანვარია 2019 წელი და დღიდან ტასო იწყებს სერიოზულ ვარჯიშებს. წავიდა. Всё, არ გადავიღალოთ, თავისი ცივია მამიკო, არ გაუფლიანდეთ, წავიდა სხვაგან. ფრილად. გადავინაცვლეთ. Прессис варжиши. Сиарули. Велосипед. Ка, туда свой велосипед. აი რამოდენმე ვარჯიშს აკეთებს ერთ და იგივე კარგია. აბა. ხილა თავს ამა. მიუხედავად პატარა ხარ ამ ვარჯიშებისთვის ამ დანადგარებისთვის მაინც კარგად ვაკეთებ მან. ცდილობ, კი. იცი ყოველი არავში. დადე ექსი მომეც ექს. დაგივარდება ეგერ მომეც მამ. კარგი, არ უნდა დავიდე მიდი. გაგისალდება ხელი არ შეიძლება მაღაზიაში. ვარჯიშებს მოჩვენებ, წავიდეთ სახლში. დავისვენოთ. გიჭრომკალავოთ ცოტა, განვითვითოთ. Ну, телефон დაიბანოთ, ხომ დამოწეს იგი, სახლში დაიბანოთ. თუ ფლიანი ვართ და გავიმშრალოთ და ამ შემდეგ არ შეიძლება ვარჯიშის შემდეგ აუცილებელია. მოწესრიგება, ხო, ფლიანობის მოშორება და ამ შემდეგ არ შემდეგ. ჩვენ ვიცით ყველა წესები, ხო, мама? აბა, რამდენი შეგეძლია? ხო, ამ ხელზე შეძლებს ისე, ხელები როგორც გაგიშვებს ისე, აი ეგრე. სუნთქვით, გამოუშვა, როცა წევ, სუნთქვით გამოუშვა. აი ეგრე, წავიდა. და როცა ათავისუფლებ ძალისგან. აჰა, აბა ეს ვარჯიშია, პილოტ ნახე. აჰა. ვო, დაჟი. ეს არ ვიცოდი. აჰა. საღონონი, მიდი. უნდა გავზავნო? მიდი. Всё. ეს საინტერესო მიდგომა იყო. მომეწონა. Всё, გეყოფა. წავედით.